წინა წლებთან შედარებით წლემდელ არჩევნებში მონაწილე ქალ კანდიდატთა რიცხვი გაზრდილია. Რა უპირატესობა აქვს ქალ პოლიტიკოს მამაკაცთან შედარებით? Იხილეთ სამი ქალბატონის პორტრეტი ჩვენ სიუჟეტში. Ქალები პოლიტიკაში. Ეს არის თემა, რომელზეც საქართველოში ერთგვაროვანი აზრი ჯერ კიდევ არ არსებობს. Მიუხედავად უამრავი საზოგადოებრივი ორგანიზაციის მიერ გაწეული მუშაობისა, აქტიური ქალების პრობლემა ჯერ კიდევ დგას და ეს განსაკუთრებით რეგიონებში იგრძნობა. Საერთო სურათს ვერცვლიან, მაგრამ არსებობენ ქალები, რომელთა საქმიანობაც ამხრივ ეფექტური მაგალითია. Ირინა კოპალეიშვილი ცნობილი ექიმია. Მიუხედავად წარმატებული პროფესიული კარიერისა, მთელი ცხოვრების მანძილზე აქტიურად ერთვებოდა საზოგადოებრივ პროცესებში და ეს საკმაოდ ადრე დაიწყო. Პოლიტიკაში კი არ მოვსულა, მაშინ მოვედი ეროვნულ მოძრაობაში და მერე ეს ყველაფერი ქუჩიდან გადავიდა კაბინეტში, ასე, ანუ პოლიტიკაში. Და მე არ მიმაჩნია, რომ მე ახლა მოვდივარ პოლიტიკაში. Და დიდი ხანია უკვე პოლიტიკაში ვარ, ორჯერ ვიყავი საკრებულოს წევრი, ასოცირებულის, მაგრამ მე მქონდა ტაიმაუტი აღებული, ეს 9 წელი. Საკმაოდ მრავალფეროვნად გამოიყურება ლელო ნაცვალაძის პოლიტიკური პალიტრა. Მის ანგარიშზე რამდენიმე პარტიაა, თუმცა ერთგული რჩება პრინციპების მიმართ და პოლიტიკურ ორგანიზაციებთანაც ამის მიხედვით თანამშრომლობდა. 94 წლიდან ვარ ჩართული ამ პროცესებში, მაგრამ გაცილებით უფრო ესეთი აქტიური პოლიტიკური მოღვაწეობა დაიწყე 2002 წლიდან, თუმცა სურამშვანიას გუნდი გამოიყო, შეიქმნა ბურჯანაძე დემოკრატები და ის გამოიყო მოქალაქეთა კავშირს. Და აქედან მოყოლებული ვარდების რევოლუცია, რომლის მონაწილე და აქტიური მონაწილეები ვიყავით მთლიანად ჩემი გუნდი. შემდგომ 2000 სურამშვანიას გარდაცვალების შემდეგ, როგორც წესი, სააკაშვილის გუნდმა დაიწყო დევნა ჟვანიას თანამოაზრეებზე და მეც ვიყავი ერთ-ერთი მათი ადრესატი. Უფრო სტაბილურია ირინა საჯაიას პოლიტიკური წარსული. ნაციონალურ მოძრაობაში გაწევრიანდა პარტიის შექმნის საწყისში და მისი ერთგული რჩება უამრავი ცვლილების და მიუხედავად. Და 2003 წელში ოფიციალურად გავწევრიანდი ერთიან ნაციონალურ მოძრაობაში რევოლუციამდე მოგეხსენებათ და მერე შემდეგ აქტიურად ჩავები, რა თქმა უნდა, ამაში ყველაფერში. დღემდე ვარ საკრებულოს წევრი და იგივე კომისიას ხელმძღვანელობ და ეხლაც მონაწილეობ არჩევნებში, ერთიან ნაციონალურ მოძრაობაში ვრჩები. Რამდენად რთულია იყო ქალი პოლიტიკოსი და რამდენად არის ხელისშემშლელი ფაქტორი გენდერი? Არც უნდა იყოს ალბათ კითხვა ამაზე, რატომ უნდა იყოს ქალი პოლიტიკაში, მაშინ რატომ უნდა იყოს კაცი პოლიტიკაში? თითქმის ერთნაირი დატვირთვა გვაქვს ჩვენ. Მე შტაბშიც ვაკეთებ იმ საქმეს, რასაც ჩვენთან ბიჭები და მამაკაცები აკეთებენ. რა თქმა უნდა, ეს არ არის მარტივი და იოლი გზა, ეს რთული გზა, საკმაოდ დატვირთულია ქალი ამ შემთხვევაში, როცა ამ საქმიანობით არის დაკავებული, მაგრამ აუცილებელია, რომ ქალი აქტიური იყოს. პირველ რიგში აუცილებელია, რომ ქალს ჰქონდეს სურვილი ამ საქმიანობაში და ამ საქმეში მოვიდეს. მე ვფიქრობ, რომ თვითონ ქალბატონები არიან ინერტიულები და ნაკლებად სურთ ამ მასშტაბურ პროცესებში ჩართვა. არ ვიცი, შეიძლება გამბედაობის დეფიციტია, შეიძლება არ თვლიან რომ პოლიტიკა არის ქალების საქმე, მაგრამ ყოველ შემთხვევაში დღესდღეობით ასეა და მე მიმაჩნია, რომ ეს აუცილებლად უნდა ეს ბალანსი შეიცვალოს, მაგრამ უნდა შეიცვალოს ბუნებრივად და არა თავსმოხვეულად. რთული იყო ნამდვილად. მაშინ მართლაც თითო როლა ქალი ვიყავით და თითზე ჩამოსათვლელი. ძირითადად მართველ პარტიაში იყვნენ, ახლა თუ იმას ჩავთვლით, რომ ირინა წლებია და სულ ერთად მოდის აი ამ პოლიტიკაში, მაგრამ რა არის, იცი, თუ ხარ ძლიერი, პრინციპები გაგდა, ხშირად ამბობ ასეთ რამეს, რომ ქველეშაპივით ვარ, ერთი თავს მომაჭრიან და რამდენიმე ამომდის მეთქი და უნდა გაინტერესებდეს და გიყვარდეს უნდა შენი რაიონი, შენი ქვეყანა და აი ხვალინდელი. Არა, ნამდვილად არა აქვს მაგას მნიშვნელობა. იცნობენ ქალების პრობლემატიკასაც და ამ მხრივ სამივე მათგან საკუთარი გეგმა აქვს. მინდა რომ გაიხსნას, ნუ ან ქალთა კლუბი, ან ქალთა ფონდი, ამას ეს აპრობირებულია უცხოეთის ქვეყნებში, ამას ხშირად აკეთებენ პირველი პირის მეუღლეები, ანუ არჩეული
მერის მეუღლე შეუძლია რომ გააკეთოს ესეთი ხალთა კლუბი. ხა რა შეიძლება ნასაკირალის ქალებს ახლა რამდენადაც მე უკვე კონტაქტი მაქვს. ყველაზე მთავარი ეს არის ამათ გაუსაძლეს ის რომ მე აპიკების ფასად იქ ვიდიან თურქეთში ხშირ შემთხვევაში ძალიან ისეთ სიტუაციაში არიან რომ ფულსაც არ უხდის თურქები და ეს ქალები ოჯახსაც პატრონობენ, საქონელსაც პატრონობენ და რა ვიცი, კაცის საქმე უწევთ. ამიტომ პირველ რიგში ამ ადამიანის დასაქმება ყველაზე მთავარი პრობლემა და აი ჩვენ ეს საბჭო შეგვიწყობს ხელს რომ ჩვენ აი ეს რაღაც პროექტებიც გავაკეთოთ, თითოეული ადამიანი დავაინტერესოთ. როცა ბიუჯეტი დგება ხოლმე ალბათ ყველაზე უფრო კულტურული, სოციალური განათლების, სკოლამდელი განათლება საბავშვო ბაღები, რომელიც თვითმართველობის ექსკლუზიურ უფლებებს შედის. აი ამ თემაზე ქალი უფრო კარგად მუშაობს, ქალს უფრო ესმის და ქალი უფრო მოტივირებულია რომ კარგად ჩამოაყალიბოს. აქვს თუ არა ქალს უპირატესობა მამაკაცთან შედარებით პოლიტიკური საქმიანობის დროს და რა არის ეს უპირატესობა? ამჯერად სამივე პასუხი განსხვავებულია. ეს არის დიპლომატია, დიპლომატია, რომელიც ქალს გააჩნია ქვეცნობიერად, შეიძლება ის არ ცვლიდეს თავს, რომ ეს გააჩნია, მაგრამ ყველა ქალს გააჩნია მერწმუნედ. რა თქმა უნდა, ინტუიცია ქალს, რომელიც უფრო აქვს ვიდრე მამაკაც და უფრო შეუძლია რაღაცა წინასწარ მიხვდეს რა არის საჭირო, სად რა არის საჭირო და როგორ გააკეთოს საქმე, როგორ გამოიჩინოს დიპლომატია ამ საქმეში. ამიტომ ყველაზე მთავარი არის უნდა იყოს პრინციპული. რა თქმა უნდა, ჯიუტი და ის კი არა რომ დაუშვათ იცოდე რომ შავია და თეთრია ეძახოთი, არა. ყოველთვის როცა ხარ დარწმუნებული ამობ სიმართლეს, ის ბოლომდე უნდა გაიტანო, რის ფასადაც არ უნდა დაგიდდეს ის. სამი ქალბატონი სამი განსხვავებული ისტორიით, თუმცა მათ ერთი გონიერებასთან გაერთიანებული ძლიერი ნება აკავშირებთ. მათი ცხოვრება ნათელი მაგალითია იმ ქალებისთვის, ვისაც სურს საზოგადოებრივად აქტიური საქმე აკეთოს და ქალური დიპლომატიითა და ინტუიციით დააბალანსოს ცხელი პოლიტიკური ბატალიები.